Ყველა ფერი შეიძლება მოხდეს და ჩვენ ყველაფრისთვის მზადვართ. Წამებულთა მიერ გაწეული მსხვერპლი არ დაიკარგება. Არავინი ფიქრობს, რომ ლიბანის წინააღმდეგ შეტევა ვინმე შერჩება. Ეს კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი შეცდომა იქნებოდა. Რა შეეხება უფრო დიდი ომის დაწყების შესაძლებლობას, ეს რეალურია და მტერს ეს სურს. Ჩვენ კი უკან არ დავიხევთ. Თქვენი სამხედრო ფლოტები ჩვენ არ გვაშინებს.